89 21 წლის 5 ივლისს სტალინი მოსკოვიდან ჩამოვიდა ოკუპირებულ საქართველოში. ჭუღაშვილი ნაძალადევის მუშათა თეატრში უნდა შეხედაrowData თბილისელ მუშებს. შეხედა სტალინი მას რუსულ ენაზე დაიწყო, რასაც მუშების პროტესტი და უусახილი მოხდა. ჭუღაშვილი გაფი თებული და გაბრაზებული ედგა სცენაზე. მას სულ სხვა მოლოდინი ჰქონდა, თბილისში კი ოკუპანტებსი გაბრაზებული მოსახლეობა დახვდა. სტალინი მოquirrelი დაიწყო. პაჩემ უდელაი უტმნე ოპსტროკციუ კითხულობდა ის, ამ დროს დარბაზიდან სცენისკენ სიდორე რამიშვილი, ძირძველი სოციალ-დემოკრატი და სახალხო მასწავლებელი დაიძრა. ის სტალინის წინ დადგა და ჯუღაშვილს მიმართა: "საქართველოში თქვენგან გასაბჭოების დამყარების შემდეგ ამბობთ, რომ აკა რეჟიმი შეიცვალა, მხოლოდ მენშევიკური მართლობისა. თორემ საქართველო რჩება თავისენით, თავისუფალი და როცა ამავე სამშობლოს შვილი ახა მოხსენებას აკეთებთ რუსულენაზე და პირიებარ რჩება ლიტონ სიტყვა და ფიქციად. აი, ამიტომ ხალხი აღარ გიჯერით და ჯანყობს პროტესტის სახილითო" ასეთი პასუხის მოსმენის გამო სტალიმა დაიწყო მოხსენება ქართულად. ისინი დორე რამიშვილი კი იმავე ზგზაგური ნაბიჯით დაბრუნდა დარბაზში და მოთავსდა სკამზე. სტალიმა მალევე დატოვა ნაძალადევის მუშათათიატრი. ეს იყო მისი უკანასკნელი სიტყვით გამოსვლა ქართულენაზე.